კამპანიაში ენგეხება მასხერის და მასტოფერის მოქმედების გაგრძელება საპარლამენტო არჩევნების შემდეგაც მოითხოვს. კამპანიის მონაწილე ავტორიტეტული ორგანიზაციები მიმართავენ საქართველოს ხელისუფლებას და აცხადებენ, რომ ეს აუცილებელია, ვინაიდან აღნიშნული პრინციპების მოქმედება მნიშვნელოვანი წვლილი უკვე შეიტანა მრავალფეროვანი ინფორმაციის ხელმისაწვდომობის საქმეში. მონაწილეები ამბობენ, რომ ეს პრინციპი უნდა მოქმედებდეს მაქსიმუმ 2015 წლამდე, სანამ საქართველოში ტელემაუწყებლობა ციფრულ ფორმატზე არ გადავა. ეს შენგეხებას მოთხოვნი დაუყოვნებლივ უნდა მოიხსნას ყადაღა ტელეკომპანიების კუთვნილ ანტენებზე და უზრუნველყოფილი იყოს მათი გავრცელების შესაძლებლობა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, სამართლიანი არჩევნების საერთაშორისო გამჭვირვალება საქართველოს არჩევნებისა და პოლიტექნოლოგიების კვლევის ცენტრი, ეროვნული პლატფორმა კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ორგანიზაცია აწერს ამ მიმართვას ხელს. Ძალიან კარგი მიღწევა, რომელიც უკვე ჰქონდა კამპანიას და შეეხებოდა მასქერის და მასტოფერის პრინციპების შემოღებას წინა საარჩევნო პერიოდში, გაგრძელდეს არჩევნების დღეს და არჩევნების შემდგომ პერიოდში და უფრო დიდხანსაც 2015 წლის 1 იანვრამდე, ვიდრე ციფრულმა უწყებლობაზე არ გადავა ქვეყანა. მანამდე მნიშვნელოვანია, რომ ამ პრინციპის მეშვეობით საზოგადოებას ჰქონდეს წვდომა სხვადასხვა ტელევიზიებთან, რომლის წვდომაც არის იყოს შეზღუდული. ვარაუდი ეჭვის საფუძველზე ყადაღა რო არ შეიძლება დაედოს კონკრეტულად მესაკუთრის ქონებას, ეს ფაქტია. აქედან გამომდინარე ორი მომენტია: ან ხელისუფლება საზოგადოებას წარუდგენს იმ მტკიცებულებებს, რის საფუძველზეც დაყადაღებულია თვითი, ან მეორე უბრალოდ უნდა მოხსნას ყადაღა და დაუბრუნოს მეპატრონებს. ამ ტელევიზიის ყადაღის მოხსნა ეს არის ხელისუფლების საკითხი და ხელისუფლება ვალდებულია ეს გააკეთოს, იმიტომ რომ საქართველოს სამართლის სამხედრო კოდექსი არიცნობს ნორმას, რომლის მეთოდითაც ვარაუდის საფუძველზე შეიძლება ვინმეს ქონება გააყადაღება. იგენერა ადამიანს სანამ მივა საარჩევნო უთთან, სანამ გააკეთებს არჩევანს, ხონდა სრული ინფორმაცია. მასტგერი მას ამის საშუალებას აძლევს. ხოლო რაც შეიძლება 2 თვის შემდეგ, ეს უკვე იქნება გადაწყვეტილება ან შეთანხმება ან კეთილინება საკაბელო ტელევიზიის და იმ ტელევიზიის, რომელიც არის ჩართული. ეს არის კონკრეტული შეთანხმება ორ კერძო უწყებასთან შორის. კეთილმან ხუციშვილი, ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ხელმძღვანელი, იგივე სოროსის ფონდის ხელმძღვანელი, როგორც უფრო იცნობენ ამფოთ. გამარჯობა ქალბატონ ქეთი, დიდი მადლობა, რომ სტუდიაში გვეწვიეთ. რეალურია თუ არა ეს თქვენი მოთხოვნა, როგორ ფიქრობთ? გამარჯობა თმიანზე, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, გიბოცავს ამ შესანიშნავ სტუდიას და გადაცემას. უნდა მართალი გითხრათ, როდესაც ვიწყებდით ჩვენ ამ კამპანიას და მე მგონი თქვენს კარგად გახსოვსეთ, იყო ამ წლის თებერვალში, 2012 წლის თებერვალში, არავის არ ჯეროდა, რომ რომელიმე იმ მოთხოვნათაგანი, რომელიც მაშინ წავაყენეთ, შესრულებადი იყო და შესრულდებოდა. მე უნდა გითხრათ ახლა, ამიტომ თქვა სიამაყით, მაგრამ ესა გარკვეული სიამოვნებით, რომ საკმაოდ ბევრი შესრულდა. მაგალითად. შეგახსენებთ, რომ 2011 წლის დასასრულს ძალიან პრინციპულად შეიცვალა საარჩევნო კანონმდებლობა, მოხდა ძალიან უცნაური ტერმინების შემოტანა, მაგალითად პირდაპირ ან არაპირდაპირ დაკავშირებული პირი პოლიტიკურ პარტიასთან, მოხდა გარკვეული პასუხისმგებლობის შემოტანა ამ მრჩეველზე, რომელსაც შესაძლოა მხოლოდ თხოვნა, მოთხოვნით წარმოიდგინა რომელიმე პარტიისთვის, მოხდა უსაზღვროდ გაზდა კონტროლის პალატის, მაშინდელი კონტროლის პალატის უფლებამოსილებისა. ეს იყო რამოდენიმე ისეთი რთული საკითხი, რომლის მოგვარების გარეშე საერთოდ შეუძლებელი იქნებოდა, მე რომ კითხო. ეს ნაწილობრივ თქვენი ჩარევით, კამპანიის ჩარევით. სწორედ ამიტომაც დაიწყო 2012 წლის თებერვალში კამპანია, რომელსაც პირველ რიგში ეს მოითხოვა. პირველ რიგში მოითხოვა სწორედ ამ კანონმდებლობის გამოსწორება. და მე რომ კითხო, ჩვენ პრინციპულად საკმაოდ მნიშვნელოვან შედეგებს მივახციეთ. მე ვერ დავიბრალებ იმას, რომ ჩვენ გამოუმჯობესეთ მთლიანად საარჩევნო გარემო, რა თქმა უნდა, მიზანი იყო საარჩევნო გარემოს გამოუმჯობესება, მაგრამ ძალიან სერიოზული და ესე იგი პრობლემური საკითხები კანონმდებლობაში ყოველ შემთხვევაში გარკვეულად გამოვასწორეთ. თვითონ თემა მასკერის თემა. მასკერის თემა ცოტა გვიან შემოვიდა, მაგრამ კამპანიამ და ძალიან ბევრმა მის მონაწილემ თუ მხარდამჭერმა ძალიან სერიოზულად წამოსწია ეს თემა წინ. მაშინაც არავის არ ეგონა, რომ ეს შეიძლება გამოსულიყო. პირველი რეაქცია ხელისუფლებისგან იყო, რომ ეს შეიძლება იყოს ბიზნესში ჩარევა, ჩვენ ამას ვერ ვიზავთ, იყო რაღაც გარკვეული ისეთი სხვადასხვა ტიპის მოსაზრებები, რომ ეს არ შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ როგორც ხედავთ, ეს მოხდა. და საბოლოოდ უკვე ივნისის დასასრულს თუ არ ვცდები, იქნა მიღებული ეს ცვლილებები კანონმდებლობაში და დღეს, ყოველ შემთხვევაში, 1 აგვისტოდან ჩვენ მასკერი გვაქვს. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ კამპანიაში
არაფერი მივიღეთ. Ვერც ასე იგი სახელმწიფო აუდიტის სამსახურისგან, ვერც სასამართლოსგან. შესაბამისად, არა გვაქვს საფუძველი იმისა, რომ ეს დავიჯეროთ. Მით უფრო რომ მაესტროს პირდაპირი კავშირი, არც პირდაპირი, არც არაპირდაპირი მე მგონი, არანაირად არ ბრალდება კოალიცია ქართულ ოცნებასთან. ამიტომაც ბუნებრივია, მიმეგვაჩნია, რომ დღეისთვის ეს გადაწყვეტილება არ არის სამართლიანი და ამიტომაც ვითხოვთ დაუყოვნებლივ ამ ყადაღის გაუქმებას. Აი, კომუნიკაცია ხელისუფლებასთან თუ არსებობს, ჩვენ ხომ მოვისმენთ ერთ-ერთი ლიდერის განცხადება საპარლამენტო უმრავლესობის, აკაკი მინაშვილის თქვენამდე ის პატარა კომენტარით ვისარგებლეთ, ამბობდა, რომ ამას გადაწყვეტენ თვითონ საკაბელო მაუწყებლები, ერთ მხრივ მასკერის და მასტოფერის ამუშავებას და მეორე მხრივ ჩვენ არ ქონია ახლა კონკრეტული კომენტარი თეფშებზე, მაგრამ არ ამგონია ამ წუთში ვინმემ კომენტირებისას თქვას, რომ რატომაც არა შეიძლება ეს თემა განხილული იყოს. ესაუბრებით ვინმეს კულუარებში და მოსინჯულიანებით. Ამ დღეებში შედგება რამდენიმე შეხვედრა, ეს იქნება შეხვედრა ეშენგეხებას წარმომადგენლების, კიდევ რამოდენიმე სხვა კოალიციის წარმომადგენლების, ხელისუფლების წარმომადგენლებთან და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს თემა დაიძრება. Მე ვერ ვიტყვი, რომ ეს თემა აუცილებლად გადაწყვეტილია. ისთან არის შეხვედრები, შეიძლება დავეკონკრეტოთ. შეხვედრა არის დანიშნული უწყებათა შორის ჯგუფთან. დიახ, თუმცა მე არ მინდა მოვლენებს წინ გავსწრო. ეს ორშაბათს არის, როგორც ინფორმაცია, იმიტომ რომ მაშატულშმა მომეწოდა ეს ინფორმაცია, ჩვენ ველი ძალიან ამ შეხვედრას, მაგრამ მაინც მოგხსენ თუ კითხვა, თუ თეფშები, დაპატიმრებული თეფშები ვერ გამოვიხსენით ყველამ ერთად და თუ მასკერი და მასტოფერიც ამოიშთო, არჩევნების შესაძლოა რომ ჩაითვალოს სრულფასოვნად ჩატარებულად? ხო, ეხლა მე ამის თქმა მიჭირს. ალბათ არა, თუმცა მე დიდი იმედი მაქვს, რომ აი ამ მნიშვნელოვანი პრობლემების მოგვარება მაინც მოხდება. თქვენ ხედავთ ხშირად არველით მის მოგვარებას და რაღაცა მომენტში წდება ხოლმე. ყოველ შემთხვევაში წინასწარ გამორიცხვა იმისა, რომ მაინც შეიძლება შედგეს საქართველოში ნორმალური და მეტნაკლებად სამართლიანი არჩევნები, მე ეხლა არ მინდა. მე დამჯეროდეს, რომ ამის საშუალება ჯერ კიდევ არის. Რა ფორმატით ფიქრობთ კამპანიის გაგრძელებას? Ну, დავარქვით ზეწოლას, დავარქვით ლობირება. იქნება ეს ქუჩის აქციები თუ სად შეიძლება? მოგაკითხოთ სამხარდამჭერებს. კამპანია, რა თქმა უნდა, გაგრძელდება და თან ეს არ არის ერთადერთი თემა. ეს უშუალოდ ეს თემა, რომელსაც დღეს განვიხილავთ, ეხება მედია გარემოს, არა? წინა საარჩევნო პროცესებში. არის ბევრი სხვა თემაც. ჩვენი კამპანიის მონაწილე ორგანიზაციები განაგზობენ მაგალითად სახელმწიფო რესურსის, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების მონიტორინგს და ამაზე იქნება, ესე იგი, მონიტორინგის შედეგები წარდგენილი. განვაგრძობთ ასევე მონიტორინგს იმისა, თუ როგორ საქმიანობს სახელმწიფო აუდიტის სამსახური და ამისი შედეგებიც უახლოეს დღეებში ალბათ წარდგენილი იქნება. რა თქმა უნდა, კამპანია გაგრძელდება სხვა ფორმებითაც. თუ ვერ მივახციეთ შეთანხმება, შეიძლება კვლავ დაიწყოს პეტიციების ან ამ სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, სამოქალაქო ზემოქმედება ეს მეთოდები. ჩვენ არ ვაპირებთ უბრალოდ ქუჩაში დადგომას და პროტესტის გამოხატვას. თუმცა დროდარი რიცხვი გამოცხადდება და დღე ადგილი ალბათ რომ მოხრები შემოგიერთნენ. იგი თქვენ არ ხართ ხშირი სტუმარი ტელეეთერების ფონდი ღია საზოგადოების საქართველოს იგი სოროსის ფონდი ყოველს არჩევს კულუარში მუშაობას ზურგს უკან. ციტა რო უფრო ჩანან კამპანიების ნამდვილად დაკავშირებით კი. ანუ სოროსის ფონდი ამ ადამიანის გვარი უკავშირდება, გარკვეული ინტერესი არის ამის მე. დღეს მონაწილეობს კამპანიებში რომელიც დემოკრატიის განვითარებისთვის იბრძვის და არა ეს ასოცირდება რაღაცნაირად რომ თითქოს მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლასთან იყო დაკავშირებული. ესე რომ მიზანით მე თვითონ არ მიყვარს იმდენად სახელის სოროსის ფონდი, ეს თითქოს რაღაცის საკუთარი ფონდი იყოს, ეს არის ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს, თქვენ კარგად იცით და მიზანი მის სახელშივე ჩანს. ჩვენ მართლა ჩვენი ფონდის მიზანი პრინციპში ყოველთვის იყო და არის ღია საზოგადოების განვითარების შექმნა. ვაფინანსებთ, მაგრამ საგანგებოდ მინდა გითხრათ რომ არც თუ ისეთი დაფინანსება დასჭირდა, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი ორგანიზაციები ჩაერთნა, ყველამ ფაქტობრივად თავისი რესურსი ჩადო და ძალიან დიდი წილი იყო მოხალისეობის. ამიტომაც შეიძლება ითქვას, რომ ერთი საშუალო გარანტის ტოლი დაფინანსება დასჭირდა არა უმეტესი. ძალიან დიდი წარმატება მინდა გისურვოთ ეს შემთხვევა, როდესაც გიერთებით სულის კვეთებაში. ქალბატონი ქეთი ხუციშვილი, ფონდღია საზოგადოება საქართველოს ხელმძღვანელი, სტუმრობდა სტუდიას პოლიტმეტრი. რეკლამის შემდეგ Facebook-ით ბრუნდებით დროებით.